ელექტროენერგიაც 982 განცხადება, წყალმომარაგება 393, ბუნებრივი გაზი 153 განცხადება. 2022 წლის საქმიანობის შედეგები ენერგოომბუდსმენის სამსახურმა შეაჯამა. მიმდინარე წელს დამცველი სამსახურში საქმის წარმოება დაიწყო. 1488 მოქალაქის წერილობითი განაცხადის საჩივარის საფუძველზე დაებშორის აგრეთვე არის ენერგოომბუდსმენის ინიცირებული საკითხები, რომელზეც შედგა შესაბამისი ოქმე. რატანხა ჩამოეწერათ მოქალაქეებს და რა სახის რეკომენდაციები გასცა ენერგოომბუდსმენის სამსახურმა? სალომე ვარდიაშვილი, ენერგოომბუდსმენი გვერდება პირდაპირ ეთერში. სალომე, მოგესალმებით, მადლობა თქვენი დროისთვის. დღემშვიდობის აბექა, წარმატებებს გისურვებთ. ზოგადად მინდა, რომ მშვიდობიანი წელი გასამართი გისურვოთ კიდევ ერთხელ და რა თქმა უნდა ბედნიერი ახალი წელი. მადლობა. მადლობა, მეც გილოცავ დამდეგ ახალ წელს და შეჯამებისთვის რომ დავიწყოთ, პირველი ასე თქვათ მკითხვა არის ხოლმე, რა თანხა ჩამოეწერათ მოქალაქეებს, რომელიც იყო ზერმეტადან უსაფუძვლო დარიცხული, შემდეგ დეტალებზე ვისაუბროთ, რომელი კომპანიების მიმართ გაიცა ყველაზე მეტი რეკომენდაცია და ასე შემდეგ. დიახ, ბექა, ძალიან დიდი მადლობა ამ ინტერესისთვის. თქვენ ყოველ წელს ზრუნავთ მოქალაქეების ცნობიერების ამაღლებაზე და ესეც ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი თემა არის, რომელიც სტატისტიკური მონაცემების შეჯამებას შეეხება. თქვენ იცით, რომ ეს არ არის ჩვენი სრული შინაარსიანი ანალიზი და ზოგადად ჩვენ ასეთი ტიპის ანგარიშს წარმოგვიდგენთ მარტის თვეში, მაგრამ ეს არის ჩვენი სტატისტიკური მონაცემები, რომელიც რას სახის და რა რაოდენობის სამუშაო გავწიეთ წლის განმავლობაში. როგორც ხედავთ, აქ ის კოლოსალური რაოდენობა საკმაოდ შემცირებულია, რასაც მე წინა წლებთან შედარებით წარმოგიდგენდით ხოლმე, და ძალიან თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ეს არის გამოწვეული იმით, რომ ჩვენ სისტემური პრობლემების შევამცირეთ და ფაქტობრივად გადავედით ინდივიდუალურ საკითხებზე, რასაც წლიდან წლამდე მოქალაქეები საკუთარი პირადი გამოცდილებით ტოვებენ პრეტენზიის სახით. შემცირებულია, ასე თქვა, დაკორექტირებული თანხის რაოდენობაც, ხო? თუ არ ვცდები წინასწართან შედარებით. კი. ეს აბსოლუტურად პირდაპირ კავშირში არის, თანხმოდრაში არის განცხადებების რაოდენობასთან, იმიტომ რომ როგორც უკვე გითხარით, ჩვენ ერთგვარი სისტემური პრობლემები აღარ გვაქვს. სისტემური პრობლემა წარმოიშვა და დაფიქსირდა ელექტროენერგეტიკის მიმართულებით და აგრეთვე სახეზე არის დღეს, რომ წელს გასულ წელს უბრალოდ უკვე 942 განცხადება იყო სწორედ ელექტროენერგეტიკის მიმართულებით. ესეც გახლდათ აი ეს ყველაზე გავრცელებული თემა, რომელიც შეეხებოდა არასწორ აღრიცხვიანობას, თელასისა და თელმიკოს თემა რომ გაგახსენოთ. და ფაქტობრივად ჩვენ, როდესაც კი შევამჩნიეთ, რომ უკვე მასობრივი განცხადებების ბუმი დაიწყო ჩვენ სამსახურში, ფაქტობრივად შევაჩერეთ განცხადებების მიღება და გადავედით იმ ტიპის რეჟიმზე, რომ სრულიად სისტემა შევამოწმებინეთ საერთო ჯამში თელას. ასე რომ ეს იყო ერთ-ერთი მოდული თემა და სახეზე არის აი ამ რაოდენობის განცხადებების ელექტროენერგეტიკის მიმართულებით. მე უკვე რასაკვირველია, პრობლემურ თემად რჩება და გამოწვევად რჩება წყალმომარაგებისა და წყალარინების საკითხი, როგორც დედაქალაქის მასშტაბით, ასევე რეგიონებში, განსაკუთრებით დედაქალაქში. თქვენ ის მომსახურების მიმართულებით აქვს ძალიან სერიოზული პრობლემა, ანუ ეს გახლავთ ტექნიკური სამუშაოების გაჭიანურება, დაგვიანებული სამუშაოები, თუნდაც დაგეგმილიც მათ შორის, ასე რომ მეორე ადგილზე აქ დარჩა წყალმომარაგება, ხოლო ბოლოს გახლავთ ბუნებრივი გაზი 153 განცხადება. ჩვენ საქმის წარმოება 1488 განცხადებას დავიწყეთ და მათ შორის საკუთარი ინიციატივით, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ძალიან მნიშვნელოვანია. ამ საქმის წარმოებას ორი მხარე აქვს, ხო? მათ შორის ისევე როგორც თქვენ განცხადების რაოდენობას, ერთი მხარე არის, როცა განცხადების რაოდენობა იმატებს შეგვიძლია თქვა, რომ რაღაც გარკვეული პრობლემები იმატებს. მეორე მხარეა, რომ განცხადების რაოდენობის მატება შეგვიძლია მივაწეროთ იმას, რომ მოქალაქეებმა უბრალოდ გაიგეს, რომ არსებობს ენერგოომბუდსმენის სამსახური და მათ შეუძლიათ, რომ საკუთარი პრობლემა ამ გზით მოაგვარონ. წელს როგორი იყო აი ეს ამ ორის კომბინაცია? კი, ნამდვილად ძალიან დიდი ცნობიერების ამაღლების თვალსაზრისით და მომართვიანობის თვალსაზრისით არ ვზომავთ მხოლოდ რეგისტრირებული განცხადებებიდან, იმიტომ რომ ის, რომ მოქალაქეებმა გაიგეს ენერგოომბუდსმენის სამსახურის შესახებ და საკუთარ უფლებებს იცავენ, გამოიხატება აი ამ სტატისტიკის ციფრში, რომელიც არის სრული მომართვიანობის ნაწილი, ანუ კონსულტაციებიც უნდა ჩავთვალოთ აქ და ეს გახლავთ მხოლოდ 1448 კი არა 12000 ჯამში, რაც გამოვლინდა
და თვითონ Facebook კომუნიკაციით და სოციალური ქსელების კომუნიკაციით ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მოქალაქეები არ მოგმართავენ მხოლოდ უკვე არსებული პრეტენზიის შემთხვევაში, არამედ ისინი ითხოვენ წინასწარ კონსულტაციასაც ჩვენთან, რაც ძალიან სასიხარულო არის და შემდგომ აღარ უშვებენ შეცდომებს. ასე რომ ეს უკვე პრეტენზიის ციფრი გახლავთ, ის არსებული პრეტენზია და ფაქტი, რომელიც დადგა კომპანიის მხრიდან რაღაცის დარგვევის შემთხვევაში და ამას მოქალაქე ასაჭიროებს. თორე მომართვიანობა არის ძალიან დიდი, ძალიან აქტუალური და უფრო მეტიც გეტყვით, ჩვენ ძალიან მოქნილი გავხადეთ ის, იმიტომ რომ მოქალაქეებს მიეცათ შესაძლებლობა კოვიდის პერიოდში ქონოდა 24 საათიან რეჟიმში ასეთი კომუნიკაცია, რაც გამოიხატა ჩვენი Facebook გვერდის ძალიან აქტიური მუშაობით. ასე რომ მომართვიანობა საკმაოდ მაღალი არის, ის რომ მოქალაქეებმა იციან საკუთარი უფლებების დაცვის შესახებ, ამას სწორედ ეს აქტიური კომუნიკაცია. სალამი, კიდევ ერთი კითხვა. კარგია, რომ ვთქვათ, სოციალური ქსელების მიმართულებითაც აქტიურები ხართ, გარკვეული რესურსები ალბათ ჭირდება ამას, რაც უნდა კითხოთ. ხომ არ ფიქრობთ, ან ხომ არ მუშაობთ, შემდეგი ეტაპი ხომ არ იქნება? და კარგი რომ აპლიკაცია შეიქმნას მაგალითად, სადაც მოქალაქეებს შეეძლებათ ასევე განაცხადების დაფიქსირებაც, ანუ ეს ონლაინ რეჟიმში და მაქსიმალურად ოპერატიულად რომ მოხდეს, თუნდაც რეკომენდაციების გაცემა და კომპანიების ეს ჩართული. აპლიკაციის ზოგადად ჩვენ მუდმივად ზრუნავს სიახლეებზე და განსაკუთრებით ეს მოდერნისტული აპლიკაციების შექმნა ერთ-ერთი საუკეთესო და ძლიერი მხარე არის ჩვენთვის, თუმცა მომართვიანობის აპლიკაციაზე ჯერჯერობით არ გვფიქრია. ძალიან კარგად იმუშავა, როგორც უკვე გითხარით, სოციალურმა ქსელმა ამ კუთხით, თუმცა ძალიან კარგი აზრი არის და ამაზე გვფიქრია და ვცდილობთ, რომ ის ძალიან მარტივი იყოს მომხმარებლებისთვის. მაგრამ ვიდრე ეს ამ სიახლის შეთავაზებით მოქალაქეებს, კიდევ ერთხელ უნდა შეგახსენოთ, რომ ჩვენ ძალიან აქტიურები ვართ Facebook გვერდზე, ნებისმიერ შეკითხვა გაცემული იქნება უახლოეს პერიოდში და ასევე ნებისმიერი განცხადება, რომელიც წარმოდგენილი იქნება სწორედ აი ასეთ ონლაინ რეჟიმში, ჩვეულებრივად მიღებული და დარეგისტრირებული იქნება. არ დარჩება უყურადღებოდ, მოკლედ უყურადღებოდ ისეთივე დარეგისტრირებული იქნება, როგორც პირდაპირი მომართვის შემდეგ. მადლობა, ენერგოომბუდსმენი სალომე ვარდიაშვილი იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა მას ჩართვისთვის და ინფორმაციის მოწოდებისთვის. ველოდებით უკვე ენერგოომბუდსმენისგან დეტალურ შემაჯამებელ დოკუმენტს მარტის თვეში 2023 წლის.